Baia galeriaში დღეს გაიხსნა ძალიან საინტერესო გამოფენა, სახელწოდებით კოლექცია. ეს გამოფენა უკავშირდება გალერეის პროექტს, რომელიც ითვალისწინებს კერძო კოლექციებში არსებული ნამუშევრების კვლევას, კატალოგიზაციას, ექსპონირებას და უკვე დიდი ხანია, თითქმის 27 წელია გალერეა ამ პროექტზე მუშაობს და იკვლევს. ეხლა გვაქვს ბედნიერი შემთხვევა, რომ არა მარტო ქართული ხელოვნების ნიმუშებს წარავადგენთ, არამედ ეს არის საერთაშორისო ხელოვნების მოღვაწეთა ნამუშევრები, როგორიც არის სალვადორ დალი, პაბლო პიკასო, რობერტ მანგოლდი, დევიდ ჰოკნი, ზიგმარ პოლკე და სხვები. ძალიან იშვიათია ამ ტიპის გამოფენები და მით უმეტეს, როდესაც ეს არის გამოფენა გაყიდვა. Ფიქრობ, რომ ქართველი დამთვალიერებლებისთვის, კოლექციონერებისთვის არის საუკეთესო შესაძლებლობა, რომ გაეცნონ საქართველოში თანამედროვე ხელოვნების მიღწევებს.